kwenk kondet kitwa dia. Mais donc à ça, mec, qui est trop en mental, il y a. Grâce au Wissi, on se donne un mot bien. Il y a qui trop en mental, c'est un mot stérile, là, quand on est. Pirueli arhi, Marta Intros, Bimjetri Danar, Tapinac. Ce mi-a zis să ai tot arul așa, unde sunt Pirueli arhi? Ho, și nu vei trebui să ai lor. Ara, mi-a arul să creu ta. Tu am fost arhi, zuga, dar ce-o zile pe costa, el urmă, nu zanele, nu fost Pirueli arhi. Tu vin meze, vi s-au grept, unde ai fost, au țile, dați teriu, urmă, media, și ei lebe, s-a zuga, doi primi, au țile, vedi, fost maxim. Ce mi-a dat ochi de bule, zuga, dați s-a zuga, doi primi, au țile, vedi, primar, ara, că ți-l dați mobil, mi-a zis, mi-a zis, ara, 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 mi Ara, nu, ara, mă, ca să nu știu. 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 Ara, mă, ca să nu საქართველოს ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაციას. ხო, ეხლა ჩვენ დავიწყოთ ამ მემარჯვენე ცენტრისტულით. ეს ცენტრისტული ამაც უფრო მემარჯვენე, იმიტომ რომ ეს ნებული რა არის. და ეს ცენტრისტული მემარჯვენე რაღაც მემარჯვენე უფრო მიგონია, ანუ რაღაც ხანდახან რომ გიგინდება მემარცხენე რომ ახდეთ და ვეთქოთ უკაც ჩვენ მემარჯვენე თათმარჯვენეები არა ხო, ხო, ცენტრისტებიც ავარ. Ხო, ეს რაღაც ცოტა ისეთი რაღაცაა. თუ მემარჯვენე ხართ, ეს არ მემარჯვენე. ყველა ბლარ ტერმინი ლუფორია, რა თქმა უნდა. ხო, ეგ ცოტა შეხობა მომგონია თქვენი მხრიდან, ამიტომ ეგეთი შეიძლება იქნება და აი რა შეიძლება ეხლა აი ამ ორა სანუ მემარჯვენე ცენტრისტულ პოზიციას აი ამ ცენტრისტულ დაავადებულთან მემარჯვენე პოზიციაზე ლაპარაკობთ, რომელიც იდეაში დეკლარირებულად უნდა გულისხმობდეს უფრო მეტ ეკონომიკურ თავისუფლებას. Tuto poate să ieri arăvi, da, și dat memorul poziția bună, sunt protecționist, da, cronic capitalist, dar să asura țarării sau să facă bazar. Mă gândeam, ai mai stau în urmă. Arăt ce e ce mai am urla, să spun că a da să vedeți romil să nu am scos, am mai desnat pe Europa și a trebuit să politica să romil să ne țină de gobi și să facă bazar. Bazar, dar am ideea și modul să spun primul principiu să țină de gobi și la țară. Მემარჯვენე და ცენტრისტული პოზიცია. ან მაგალითად, დასავლეთი ათასებს სანქციებს უბრალოდ წინააღმდეგ. სანქციები ვერანაირად ვერ იქნება თავისუფალი ბაზრის ინსტრუმენტი, პირდაპირ წინააღმდეგობაში მოდის თავისუფალ ბაზრთან. მეორე, დევნილები, რომლებსაც დასავლეთი არ უშვებს და ახლოს ხმელთაშუა ზღვაში. ისეც არანაირად არის, ჩავარდა და იყოს ღია, თუ მე დავილაპარაკოთ ეკონომიკურ თავისუფლებაზე. კიდევ ეს არის, სააკაშვილი მიიღო უკრაინის დაანგრია. Plaje, kde jsme se potřebovali, asi šende, asi šende. Ano, vlastně ty nám dělají, že budu si jsou úplně klidné, vůli principiálně tam. Ten měl jen jeho bada, jeho bada, to je to, že integrace. A i naši logovit se vidět, že se sami budou také ty ptáči. A arcerti konkrétně ulis mimar, to je automatu arcevan sarva, když ty ptáči divar, to se tvoje logovit chrát. Titeoks akit skavdivart, ai rats tven daasakhelet zalyan kargi chamonatvali iqo da getvet martivat ra. Im vitarebashi, rodesats magalitat subsidirebaze saubrovdi me da soret es is shemtkhovaa, sadats es tsinaudegoba namdulat aris memarjvene ideologiasa da euroatlantikur integratsias shoris, upro eurointegratsias shoris. Kho, imtaro subsidirebuli bazari gansakutrevit agraruli evropis, esu vtkat mogonilia memgoni saertot da dghemde es regulatsiebi arsebs, kho. Am vitarebashi chven რაკიღა ეს იყო წმინდა ეკონომიკური საკითხი, მემარჯვენე ასე ვთქვათ, ჩვენი მემარჯვენე დოქტრინა უფრო მნიშვნელოვანია ჩვენთვის ვიდრე პოლიტიკური დოქტრინა, იმიტომ რომ აქ არის პოლიტიკური და ეკონომიკური დოქტრინების წინააღმდეგობა. აი, ყველაზე არ შეგიმჩნევეთ, ესე იგი არ გიყურებიათ ის გადაცემას, სადაც იყო ამაზე. ვინიაშვილი, აი, ზუსტად მაგაზე უყვებოდი მე არ დამცავდა ამის თქმა. სლიპერის ლოუფი იყო ნამდვილად ეს და ჩვენ ძალიან ბევრი ფორმა ვეძებეთ, როგორ გაგვეშუქებია ეს. ამიტომ გავაშუქეთ შემდეგნაირად. მე გეტყვით, არ შეიძლება შეცდომა იყო, მაგრამ როგორ გავაშუქეთ იმას გეტყვით. ჩვენ გავაშუქეთ სუბსიდირება დაპირებული ასე ვთქვათ, საარჩევნო, წინასაარჩევნო სპეკულაციების შეუსრულებლობის კონტექსტში, ან რო არსებობდა ეს დაპირება და არ შესრულდა და ცუდია რომ დაპირებები არ სრულდება, მაგრამ საკუთრივ სუბსიდირება გავაშუქეთ როგორც ცუდი და ნეგატიური მოვლენა და დავიწყეთ ნაციონალური მოძრაობიდან.